მოგესალმებით, ეს არის ტევ პირიკას გადაცემა სამართალი და საზოგადოება. მე კი მისი წამყვანი თაკვა კიკნაძე გახლავართ. დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი იქნება 23 საჯარო სკოლის მოსწავლე ამირან კურდანიძე. ჩემი გადაცემის თემა კი არის სამართალი და მორალი. დღესათვის ყველა ვიცით, რომ არსებობს სხვადასხვა კანონი, ფინკანონი და სამართალი, რომელიც თითოეულმა ჩვენგანმა უნდა დავიცვათ. თუ არ დავიცვათ, ამისათვის არსებობს სხვადასხვა პასუხისგებლობა. ადამიანები, მაგრამ ადამიანები ურთიერთობა გარკვეული დაუწერელი წესების გარეშე და ყოველგვარი ნორმების დაცვის გარეშე. ამიტომაც ძალიან ხშირ შემთხვევაში ადამიანებს უჭერთ განასხვავონ ეს მორალი და სამართალი ერთმანეთისგან. თუნდაც ავიღოთ მაგალითი ის, რომ თუნდაც დამეთანხმებით ყველა იმაში, რომ ნებისმიერი საზოგადოება, კულტურა თუ სხვადასხვა ტომები ერთმანეთისგან განსხვავდება სხვადასხვა ადათ წესებით. და მას ამ ყოველფერს უწოდებენ მორალს. მაგრამ სამწუხაროდ დღევანდელობაში ძალიან ხშირად ურევენ ამ ორ ტერმინს ერთმანეთს, სამართალს და მორალს ერთმანეთისგან. მე მაინტერესებს, თუ რა არის ამის მიზეზი და მინდა განმარტოთ დღეს შენ რას ნიშნავს სამართალი და მორალი. Ну, პირველ რიგში ის უნდა აღინიშნოს, რომ როგორც ასეთი წესი არ არსებობს იმისა, რომ განმარტოთ ზუსტად რა არის სამართალი და მორალი. სამართალი არის კანონთა ერთობლიობა, რომელიც ყველა ადამიანმა უნდა დაიცვას. ხოლო რაც შეეხება მორალს, იგი ყველა ადამიანისთვის სხვადასხვა არის. და აქედან გამომდინარე, მორალი წარმოადგენს ადამიანის სულის ხასიათს, მის წესებსა და ჩვეულებებს. ძალიან დიდი მადლობა. და მაინტერესებს, რა არის იმის მიზეზი, რომ ხშირად უჭერთ საზოგადოებას განსხვავება ამ ორი ტერმინის ერთმანეთისგან. მაინტერესებს, რა არის მსგავსება და განსხვავება მორალსა და სამართალს შორის. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ პირველი მიზეზი, რაც გახდა იმისა, რომ შეიქმნა სამართალი, როგორც ასეთ კანონები, გაჩნდა პირველი მორალი. აი, ჯერ კიდე გვაროვნული წყობილების დროს ტომებში მაგალითად იყო პირველი მორალის სახე წარმოშო, რომ არ უნდა მოეკლათ მაგალითად მამამისი, ტომის ბელადი არ უნდა მოეკლათ. შეიძლება ეს გახდა პირველი მიზეზი და ის ზუსტად ის არის, რომ აი ეს ყველაფერი ის მორალად როდესაც იქცა და კიდევ ის რომ უნდა დაეცვა თავისი ოჯახი მაგალითად, ეს ყველაფერი გადავიდა შემდეგში უკვე კანონება და ეს გახდა სამართლის შექმნის მიზეზი. ამიტომ აქედან შეგვიძლია განმარტოთ, რომ მორალი ადამიანისთვის ყველასთვის ერთაეგივეა, ხოლო სამართალი კი უზენაესია და იგი დაწერილია, მას უნდა დავემორჩილოთ და ადამიანს კიდე უბრალოდ ვერ გააკრიტიკებს თავისი მორალის გამო. გეთახმებით. შედი აზრით, მორალი მყარია ნებისმიერ დროსა და საზოგადოებაში და თუ არის, რა არის ამის მიზეზი? უნდა აღინიშნოს, რომ მორალი როგორც ასეთი არ იყო მყარი ნებისმიერ დროსა და ნებისმიერ საზოგადოებაში. როგორც ეხან განმარტე, ჯერ კიდე გვაროვნული წყობილების დროს მორალის რაღაც ელემენტები იყო, ხოლო დღეს უკვე ძალიან ბევრი არის. იგივე იმ დროს თუ იყო მაგალითად რომ უნდა დაიცვა თავისი ოჯახი, აქ უკვე გთხოვენ, რომ გთხოვენ რა შესულია უკვე ადამიანის ქცევაში, რომ უნდა დაიცვას მთელი საზოგადოება, მთელი ქვეყანა. ეს არის ერთგვარი მორალი, ანუ გაფართოვდა მისი მცნება და სხვადასხვა მნიშვნელობები. ამიტომ საზოგადოებისა და დროის მიხედვით განსხვავებულია მორალი, ხოლო სამართალი კიდე სამართლის პრინციპში მასია, იმიტომ რომ დაფუძნებულია ასევე მორალზე. გეთახმებით, არ შეიძლება მორალი იყოს მყარი, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა საკითხი ჩემთვის იყოს მორალური, მაგრამ ამავდროულად ჩემთვის იყოს ამორალური. ამიტომაც მორალს ყველა ადამიანს ნამდვილად მარვათ, ხო? რასაც როგორც უკვე აღნიშნე, კანონზე ვერ ეტყვი, იმიტომ რომ კანონი ყოველთვის უზენაესია. ماشي მე მინდა ჩაგიკითხო შენი აზრით, საქართველოში რომელს უფრო იცავენ, კანონს თუ მორალს? და რაზე არის დამყარებული ქართული მორალი? როგორც ასეთი ქართული ერი არის თავისი თვითყოფადობით ძალიან განსხვავებული, სხვა ერებს არ შეედრება არანაირად. ქართული ერი, ქართული ადათ წესები ყველასაგან განსხვავებულია. რაც შეეხება ქართულ მორალს, იგი დაფუძნებულია ქართულ ადათ წესებსა და რელიგიაზე. სწორედ ეს გახდა მიზეზი, რომ ერთგვარი ტიპი არის ქართული მორალი, რაც დაფუძნებულია რელიგიაზე. მართალია, ძალიან დიდ როლს თამაშობს მორალის დროს რელიგია.
ანუ მაგრამ ხშირად ხდება ისე რომ მორალური ნორმები ეწინააღმდეგება სამართლებრივ ნორმებს. Ალბათ გვქონდათ კონკრეტული მაგალითი. მაგალითად კანონში ერთ-ერთი მუხლით ან ნებადართულია ბიძაშვილ მამიდაშვილების ქორწინება, მაგრამ ეს ქართულ მორალს ეწინააღმდეგება. შენი აზრით, როგორ უნდა გადაწყდეს ამ დროს საკითხი და როგორ უნდა მოიქცეს საზოგადოება? საზოგადოების ყოველ შემთხვევაში გადასაწყვეტი, როგორც ასეთი მნიშვნელოვანი როლი არ ეკისრება, იმიტომ რომ ეს საკითხი უნდა გასაჩივდეს რა თქმა უნდა საკონსტიტუციო სასამართლოში. თუმცა მე განმარტავ კიდევ ერთხელ, რომ მორალის ძალიან მცირე უმრავლესობაზე დაყრდნობით რამოდენიმე წესი მორალში, რაც არის ზოგად საკაცობრიო, ის გამორიცხავს. მეორე, სამართალი დაფუძნებულია სხვადასხვა ფაქტებზე და არა ადამიანის სულზე. თუმცა ჩვენ რადგან ვართ, როგორც ასეთი რელიგიაზე ვარ დაფუძნებული, ეს ქართული მორალი და გამომდინარე, ჩემი აზრით ეგ მუხლი უნდა იყოს ამოღებული, იმიტომ რომ არ შეიძლება უბრალოდ ბაგეთი რამის დაშვება. თუმცა ეს ძალიან საკავათოა, იმიტომ რომ მაგ დროს უკვე ადამიანი რაღაც ესე ვთქვათ არჩევანის წინაშე დგას, რომ იყოს მართალი კანონის წინაშე თუ გაკითხული იყოს საზოგადოების მიერ. და ეს საკამათოც არის, იმიტომ რომ ზოგ შეიძლება მასე მიაჩნდეს, ზოგ შეიძლება პირიქით მორალი ეყენოს. და ეგ საკამათოც არის, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც უფრო მე ვფიქრობ, რომ მაინც ქართლადგანაც ქართული ადას წესები თვითონ რელიგიაზე წინააღმდეგება ამ ქორწინებას, მაინც არ შეიძლება და ნებისმიერ ადამიანისთვის ცოტა ის მიუღებელი არის. და მაინტერესებს შენი აზრი, მაინც რომელი უფრო ეფექტურია, მორალი თუ კანონი? ეს მორალი და კანონი, როგორი? Ну, უნდა აღვნიშნო, რომ ეს ყველა ერისთვის, ყველა რასისთვის ერთდაიგივე არ არის. აი მაგალითად, გერმანიაში კანონი უზენაესია. და მორალს უფრო ნაკლები მნიშვნელობა აქვს. ჯერ არის კანონი დგას, მერე შენ უკვე მოდის მორალი. თუმცა საქართველოს სიტუაცია ძალიან განსხვავებულია. აქ პირველ რიგში არის მორალი და შემდეგ მოდის სამართალი, იმიტომ რომ როგორც უკვე ვიმეორებ, ქართველებისთვის რელიგია იყო უმთავრესი და რელიგიიდან გამომდინარე ქართული მორალი. შესაბამისად, რელიგიას უფრო დიდ პატივს ვცემთ ქართველები, ჩვენ დიდ უფრო დიდ პატივს ვცემთ ვიდრე სამართალს. ამიტომ აქედან გამომდინარე შეგვიძლია მიმჯნოთ, რომ უფრო დიდი პატივი უნდა მივცე, ანუ საქართველოს მორალს უნდა დავუთმოთ და არა საქართველოს კონსტიტუციას და სხვა კანონებს. ხო, იმიტომ რომ თვითონ ადამიანთა ურთიერთობაც არ მარტო დაწერილი კანონები თუ ეგ არის საზღვრება, რა თქმა უნდა, და მორალიც აუცილებელია კანონის. ყველა ადამიანმა უნდა ჰქონდეს თავისი მორალი და თუ დაიცვას, იმიტომ რომ თუ მარტო კანონები შეასრულა, უბრალოდ ეს ამ შემთხვევაში უბრალოდ რობოტი იქნება. ხო, ამ შემთხვევაში ნამდვილად უბრალოდ რობოტი არის. შენი აზრით, რა დანიშნულება აქვს მორალს და თვითონ ზოგადად მაინტერესებს, ანუ თვითონ კანონსაც და მორალსაც რა დანიშნულება აქვს ადამიანისთვის? Ну, პირველ რიგში კანონი დავიწყე, იმიტომ რომ ეს უფრო დადგენილი წესივით არის. კანონი არის რაიმე ღონისძიების აღკვეთი დანიშნულება, როგორც ასეთი, რომ აღკვეთოს, აი მაგალითად ადამიანის კვლელობა, იმის ასახვეთად გამოგონებულია კანონი, კანონები გამოთა კრებული. მაგრამ აი რაც შეეხება მორალს, რა თავისებურებები რა უნდა კონდეს, ეს ყველასთვის არის ინდივიდუალური, თუმცა არსებობს ზოგად საკაცობრიო თემები, რისთვისაც ნუ ყველასათვის ერთდაიგივე უნდა იყოს. მაგრამ უნდა აღინიშნოს ისიც, რომ სანამ დაიწერებოდა კანონი, იქამდე იყო მორალი. ამიტომაც ჯერ ადამიანმა თავის მორალი, თავისი მორალი უფრო წინ უნდა დააყენოს ვიდრე კანონი. თუმცა ეს ადამიანის ინდივიდუალურობაზეც დამოკიდებული. და ეს სხვადასხვა აზრია, თუმცა აიც არ უნდა დაგავიწყდეს ისიც, რომ ყოველი კანონის საფუძველი არის მორალი. ამიტომაც როდესაც მორალზე ვლაპარაკობთ, არ უნდა დაგავიწყდეს ისიც, რომ ეს არის უბრალოდ ჩვენი აზრი და შეიძლება ზღვისთვის ეს საკითხი არ წარმოადგენდეს მორალს, ხო? ანალოგიურად. კი ბატონო, სრულიად გეთანხმები, სრულიად გასცემ. და კარგით, ანუ საბოლოოდ შევაჯამოთ, საბოლოოდ შეიძლება ითქვას, რომ მორალის დანიშნულება ის არის, რომ შეავსოს სამართლის მიერ დადგენილი სხვადასხვა აკრძალვები და ფასეულობები. ხო? კი, ზუსტად ასეა. თუმცა უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ყოველი მორალი, ყველაფერი ამ ქვეყნას ცვალებადი არის. იგი პროგრესულად ვითარდება.
აქია გამდინარე, როგორც მორალი შეიცვლება, ის შეიცვლება სამართლებრივობა. იმიტომ რომ თვითონ ადამიანთა ცხოვრებაც ახლა დრო იცვლება სხვადასხვა, უფრო იცვლება ადამიანთა ასე ვთქვათ, თუნდაც ღირებულებები, ფასეულობები და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი ჩამონათვალია და ასეთ უდა შესაბამობდეს კანონით, მორალით უდა შესაბამობდეს ან თანამედროვეობას. და ამიტომაც რა თქმა უნდა, ქართულ თანამედროვეობიდან გამომდინარე მოიყვანა ერთ-ერთი მაგალითი. როდესაც არის შეკითხვა, არის თუ არა ქართველი. განისაზღვრება ქართველი მისი პასპორტით ოფიციალურად. ანუ სამართლებრივად არის თუ არა ეს არის განსაზღვრული მისი პასპორტით. თუმცა ქართველობა უფრო სხვა რამეს მოითხოვს, იგი ქართულ რელიგიას მოითხოვს და ქართულადაც წესებს. აი, ეს უნდა იყოს გონი განსაზღვრული მორალსა და სამართლებრივობას შორის. ანუ როგორც უკვე აღვნიშნე, თითოეულ სხვადასხვა ერთ სხვადასხვა კულტურა, სხვა თუნდაც სხვადასხვა ტონებს, ყოველს თავისი განსხვავებული რელიგიები აქვს, რელიგია აქვს, ადათ წესები აქვს, თავისი მორალიც განსხვავებული აქვს. და ავტომატ რთულია შეუსაბამო, თუმცა ძალიან ხშირად კანონი ბევრი იმაში ემთხვევა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მორალის ეგრეთ წოდებული ზოგად საკაცობრიო ნაწილებიც არსებობს. სუზად ამაზე და დამყარებული სამართლებრივობა. ანუ მორალი არის, მორალი შეიძლება ითქვას, რომ არის ქცევის წესების ერთობლიობა, რომელიც თუ დაარღვია, არავინ არ დაგჭირს. უბრალოდ საზოგადოება არ გაკიცხა. ნუ ასე არ შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ მორალის ზოგად საზოგადოებრივი თემები რაც არის, იგი გადატანილია კანონებში და კანონი კიდე აღკვეთს ამ ღონისძიებებს. ხო, მაგრამ აი, ხო, მაგრამ მე უკვე აღვნიშნე ის კონკრეტული შემთხვევა, ამ დროს რა უნდა გაკეთდეს, ანუ როდესაც კანონში არ არის ეს მოხლები და ქართულ მორალს ეწინააღმდეგება. Ну, ამ შემთხვევაში ჩემი ობიექტური აზრიდან გამომდინარე, ვამბობ, რომ არ შეიძლება, ну, სხვა დისკრიმინაცია მოხდეს, სხვა ეროვნების დისკრიმინაცია, იმიტომ რომ საქართველოსში მრავალი ეროვნება ცხოვრობს, შესაბამისად, სხვადასხვა არის მათი მორალი. ამ კონჩემიას და შეიძლება. თუმცა ქართველობის უმეტესობას, როგორც ასე ქართულ ერს, რომელიც მართმედებელია, ეს დაუშვებელია. და ვაშინ, ანუ როდესაც ეს ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ საქართველოზე და აქ გადამწყვეტ როლს ბაი ჩვენი რელიგია თამაშობს, იმიტომ რომ ქართველებისთვის ეს ქრისტიანული რელიგია არ იყო მარტო რელიგია, ეს იყო ერთგვარი ბრძოლის, ასე ვთქვათ, ხო, ბრძოლის ჩამდგმელი სული და ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება მას. მაგრამ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ისეთ ქვეყნებზე, სადაც რელიგია არ თამაშობს, როგორც აღნიშნე გერმანიაზე, გერმანია, რა თქმა უნდა, იქ უპირველესი არის კანონები. ხო, მან უკვე უპირველესი ხდება კანონი. და რა არის ამის მიზეზი მაინც? აი, ამის მიზეზი ის არის, რომ ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, ეს ჩემი სუბიექტური აზრი არის, რომ აი, როდესაც აი ამ დროს კანონები წინ ინაცვლებს და იქ უკვე მორალურობა არ არის, ну ეს არის იმ ქვეყნისთვის დამახასიათებელი, იგივე როგორც ჩვენ ქვეყნის და რაც შეეხება მიზეს, იქ არის კანონის უზენაესობა. კანონის უზენაესობა და აღკვეთი ღონისძიებები უფრო დიდია შესაბამისად მორალს ნაკლებ პატივცემენ ვიდრე კანონებს. რო ისჯებოდეს მორალი, უკვე იქ სხვანაირად იქნებოდა სიტუაცია. მაგრამ მორალი როგორ უნდა დაისაჯოს? მორალის დაჟდა ძალიან რთულია, იმიტომ რომ როგორც უკვე აღვნიშნე, ყოველ ადამიანს შეიძლება მორალი. რა თქმა უნდა, იმიტომაც ვერ ხდება მისი აღკვეთა. იმიტომაც გას სამართლებრიობა უფრო მაღლა გერმანიაში და მორალი უფრო ნაკლებად. ანუ შეიძლება ითქვას, რომ თვითონ სამართალი არის ქცევის წესების ერთობლიობა, რომელიც დამთხოვის შემთხვევაში შეიძლება დაისაჯო და გას სხვადასხვა პასუხისგებლობა, ხოლო მორალი ეს ისეთი ქცევის წესების ერთობლიობა, რომელიც დარღვევის შემთხვევაში არავინ არ გჭირს. რა თქმა უნდა, სწორედ ასე არის. ძალიან დიდი მადლობა ამიკო იმისათვის, რომ ასეთი ამომწორავი პასუხები გაეცი ჩემ კითხვებს. საწუხარო ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოვ და ჩვენი გადაცემის დღევანდელი თემა იყო მორალი და სამართალი. მე კი მისი წამყვანი თაკვა კიკნაძე გახდით. კარგად ბრძანდებოდეთ.